ფოთის სპორტისთვის 2025 წელი რეკორდული იყო. APM ტერმინალს ფოთმა ისტორიაში ყველაზე დიდი მოცულობის საკონტეინერო ტვირთი დაამუშავა. მნიშვნელოვნად გაიზარდა როგორც კონტეინერების რაოდენობა, ისე ნავსადგურებში შემოსული საკონტეინერო გემების რიცხვი. საინტერესოა, როგორ იცვლება ტვირთების სტრუქტურა და რა ფაქტორებმა განაპირობა 2025 წელს ასეთი რეკორდული შედეგი და როგორია მოლოდინები. პორტის განვითარების მომდევნო ეტაპზე ზვია ჩხარტიშვილი ფოთის საზღვაო ნავსადგურის ადმინისტრაციის ხელმძღვანელია, ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმარი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემის სტუმრობისთვის. მთელი წლის განმავლობაში მეტნაკლებად ვადევნებდი თვალს ფოთის სპორტის რეალურ შედეგებს, სტატისტიკურ მაჩვენებლებს, თუმცა საინტერესოა მთლიანობაში შეჯამება 2025 წლის მაჩვენებლების, როგორი აისახა, როგორი იყო რეალურად ეს რიცხვებში და მე ვისაუბროთ იმ მოლოდინებზე და გეგმებზე, რომელიც 2026 წელთან მიმართებაშიც გაქვთ. Ურმეს მადლობა. გვერდს ხოლმე მოგილოცავთ შეობას ახალ წელს. წარმატებულ წელს უსურვებთ თქვენს გუნდს 2026 წელს. როგორც იცით, რეკორდული მაჩვენებლები ესე გავედით ჩვენ და 2025 წელს 636,000 ტევ კონტეინერზე მეტი დავამუშავეთ იმ დროს, როდესაც ჩვენი წლიური სიმძლავრე წარმოადგენს 600,000 კონტეინერს. ჩვენ ყოველთვის ვაახლებდით ინფორმაციას და თქვენს ეთერში შეჯამებას ვახორციელებდით და ვიცოდით, რომ ყოველთვის მატება გქონდა. საბოლოო ჯამში ჩვენ რომ შევადაროთ 2024 წლის სრულ წელს 17%-იანი მატება გვაქვს. ეს საკმაოდ რამდენი ქონდა დაგეგმილი გულწრფელად? რა არის ეს გულწრფელად რომ ვთქვათ, ჩვენ ვიცოდით, რომ 600,000 მივაღწევდით. მაგრამ აქ კიდევ იმუშავა იმ ფაქტორმა, რომ წლის ბოლოს პოლიტიკური ფაქტორი კვლავ იყო ერთ-ერთი განმაპირობებელი. თქვენ იცით, რომ ირანშიც იყო დაძაბული სიტუაცია. არის შემთხვევები, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ სანქციების ქვეშ არის ირანი, ბენდერ აბასის სპორტი, მაგრამ მაინც ახორციელებდნენ გარკვეულწილად რამოდენიმე კომპანია, ეს არ არის დასავლური კომპანიები, ბენდერ აბასის სპორტი ცენტრალური აზიის მიმართულებით ტვირთების გადაზიდვას. შესაბამისად, ის ნაკადიც გადმომისამართდა და უკვე ფოთი ისედაც იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და სტაბილური პორტი, რომელიც ახორციელებდა სამხრეთ კავკასიის და ცენტრალური აზიის ქვეყნების მომსახურებას, მაგრამ ახლა უაღრესად დიდი მნიშვნელობა შეიძინა, როდესაც უკვე ორი დერეფნიდან, ჩრდილოეთიდან და სამხრეთიდან დერეფნიდან გადმომისამართდა უკვე ტვირთები. კი ბატონო, ტვირთების გადმომისამართება ძალიან მნიშვნელოვანია და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ მთავარ განაცხადს, რომ საქართველოს ნამდვილად აქვს რეალური პოტენციალი, შესაძლებლობა არა მომავალ პერსპექტივაში, არამედ ახლა, რომ იყოს შუა დერეფნის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და შუა დერეფნის განვითარებისთვის ერთ-ერთი მთავარი სული შემდგმელიც. რეალურად არსებული სიტუაცია გეოპოლიტიკური იძლევა ამის საშუალებას. რამდენად მზად ვართ ამისთვის? თქვენ ახლა ახსენეთ, რომ დაგეგმილი ქონდა 600,000 ველოდებოდით და უფრო მეტი. როგორ როდესაც 2000 პირობითად 2026 წელს თუ უფრო მეტი ტვირთის გადმომისამართება მოხდება, ასეთ შემთხვევებში მზად ვართ თუ არა და რეალურად რა არის გასაკეთებელი, რომ ეს გამოწვევა, რომლის წინაშეც ახლა ყველანი ვდგავართ, არა მხოლოდ პორტის მიმართულებით, არამედ მათ შორის საგზაო ნაწილშიც განმზადებელი კომპანიები, რომ რეალურად იყოს აღმოფხრილი და დაძლეული. ბაზარზე არსებული რეალობის გათვალისწინებით ჩვენ ყოველთვის ვახორციელებთ შემდეგი წლის დაგეგმვას, ანუ როგორც მოკლევადიან პერიოდის დაგეგმვას, აგრეთვე გრძელვადიან პერიოდში რა პროექტები უნდა განვახორციელოთ. 2024-ში არ ქონდა ჩვენ იმის შესაძლებლობა, თქვენს რომ 550,000 ტევ იყო ჩვენი წლიური სიმძლავრე და 2025 წლის დასაწყისში ჩვენ განვახორციელებთ ინვესტიცია. ეს შეიძლება არ იყოს თქვათ დიდი ინვესტიცია, მაგრამ დაახლოებით ჩვენ 16 მილიონამდე, 15 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია განვახორციელებთ. ჩვენ დამატებით ტერიტორია შევიძინეთ და ამ ტერიტორიის დამატების ხარჯზე ჩვენ უკვე შევძელით, რომ 600,000 ტევ კონტეინერამდე გაგვეზარდა ჩვენ წლიური სიმძლავრე. შესაბამისად, მხოლოდ ინვესტიციისა თუ ვერ განხორციელდება მოცულობების ზრდა და შესაძლებლობების ზრდა. აქ ყველაზე მთავარი იყო, რომ ინვესტიციასთან ერთად ჩვენ პორტის გარშემო არსებულ ტერმინალებთან განვახორციელებთ რამოდენიმე ეტაპი მოლაპარაკებების, ჩვენ მათ შევთავაზეთ რაღაც მოდელი, რომელი მოდელითაც ჩვენ მათაც მივეხმარებოდით და აგრეთვე ეს მოდელი უზრუნველყოფდა გემის დამუშავების დროის შემცირებას. ანუ
თუ თქვათ მათემატიკურად არ შეიძლება რომ 600.000 იქონდეს გამტარუნარიანობა და თქვათ დაამუშავა 616.000, ხო, მაგრამ პროცედურულად ჩვენ დავიწყეთ რომ ერთი გემის დამუშავების დრო უნდა შეგვემცირებინა, რაც არსებული რეალობის ფარგლებში და არსებული პორტის ფარგლებში და თუნდაც არსებული ინფრასტრუქტურის ფარგლებში ჩვენ მოგცემდა საშუალებას რომ თვითონ წარმადობა გაგვეზარდა. მაგრამ ნახეთ როგორ არის ფოთის სპორტი მხოლოდ საკუთარი სახსრებით ამას ვერ მოახერხებდა. აქ იყო ჩართული პორტის გარშემო არსებული ტერმინალები, აქ იყო ჩართული საბაჟო, დაცვის პოლიციაც, ანუ ყველა რგოლი, აგრეთვე არის კომპანიები, რომლებიც უზრუნველყოფენ ტერმინალებიდან პორტის დანიშნულებით კონტეინერების გადაზიდვას, სახმელეთო გადაზიდვას. ესე იგი, ნავსადგურის გარშემო არსებული ტერმინალები, კომპანიები, რომლებიც უზრუნველყოფენ სახმელეთო გადაზიდვას კონტეინერების ტერმინალიდან პორტის დანიშნულებით და აგრეთვე სახელმწიფო უწყებები, როგორიც არის საბაჟო, აქ არის გეზის საბაჟო, ფოთის ჩართული, არის პორტის საბაჟო, ფოთის ჩართული, დაცვის პოლიცია, ყველა პატარა დეტალს წლის ბოლოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველა პატარა პროცედურის დროის შემცირება წარმადობას ზრდის საერთო ჯამში. კი ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის თვითონ დრო. იმიტომ რომ ნებისმიერი ბიზნესისთვის დრო არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. დღეს რამდენია დაყოვნება პირობითად, ანუ ერთი გემის დაცლას რამდენ ხანში ახერხებთ და შესაბამისად რამდენად შეგიძლიათ რომ ეს კიდევ უფრო გააუმჯობესოთ, რადგან ამოცემულობით პორტის მეტი გაფართოების რესურსი ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ გაგვაჩნია, მაგრამ ტვირთების გადმომისამართება კვლავაც გრძელდება და სავარაუდოდ ალბათ გაგრძელდება კიდეც არსებული გეოპოლიტიკური პროცესების გათვალისწინებით. რამდენად შეძლებთ რომ დაუშვათ 2026 წელს მოემსახუროთ კიდევ უფრო მეტ ტვირთს? დიახ. ერთის მხრივ ჩვენ 2025 წელს საკმაოდ დიდი აქცენტი გავაკეთეთ სანავსადგურე ოპერაციებზე და ნავსადგურიდან ხმელეთის პროცედურებზე, რაც შეეხება ტერმინალებს, რაც ვახსენე. აგრეთვე შესაძლებლობის პანჯერას ჩვენ კიდევ ვხედავთ, იმიტომ რეალობას უნდა გაუსწოროთ ჩვენ თვალი, ჩვენი კომპანია ამ წელს მეტ ყურადღებას გააკეთებს არსებული პორტის და არსებული ინფრასტრუქტურის ფარგლებში, როგორ შევძლოთ ჩვენ სიმძლავრის გაზრდა, რადგან თქვენ იცით რომ ის პროექტი, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომელიც ქვეყნისთვისაც მნიშვნელოვანია და კომპანიისთვისაც მნიშვნელოვანია, ჯერჯერობით არ არის დაძრული და იცით თქვენ განაპირობებული ფაქტორები და ჩვენ კვლავ ველოდებით ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროსთან დასრულებას პროცედურების მოლაპარაკებების, მაგრამ რეალობა ის არის, რომ ტვირთნაკადის დასველოდებით ჩვენ. ამიტომ უნდა განვახორციელოთ ჩვენ რაღაც დამატებითი ინვესტიციები. ერთის მხრივ ჩვენ ვაპირებთ ინვესტიციის განხორციელებას, რაც შეეხება უკვე კონკრეტულ პროექტს, რაც შეეხება კონკრეტულ პროექტს, დაახლოებით ასე მარტის თვეში ჩვენ უკვე გვეცოდინება, ახლა მიდის დაანგარიშება, მე არ მინდა წინასწარ გაგაცნოთ თქვენ ის რიცხვი, რაც შეიძლება მე მცდარი იყოს, მაგრამ ვაპირებთ ერთი რაც ნამდვილად ვიცით, რომ ჩვენ ერთ ამ წელს დავიმატებთ, რადგან ერთ გემს უკვე 3 ამ წელს, როდესაც განახორციელოთ ერთი გემის დაცლა და ტვირთვის პროცედურას, ეს უკვე წარმადობას გაზრდის. მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ახლა გვინდა გავაკეთოთ აგრეთვე აქცენტი თვითონ საზღვაო სერვისების მხარეს. საზღვაო სერვისების მხარესაც ჩვენ ვხედავთ მან შესაძლებლობას. თქვენ იცით რომ 2025 წელს უკვე დაიწყო განხორციელებას ერთი ფანჯრის პრინციპის დაინერგა და უკვე განხორციელებას დაიწყო. აგრეთვე ჩვენ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოსთანაც გვაქვს ურთიერთობა, საბაჟოსთანაც ელექტრონული ბრუნვა დოკუმენტების. ესეც ერთ-ერთი დროის შემცირების ერთ-ერთი შესაძლებლობა არის, რადგან როდესაც ერთია რომ ფიზიკურად მიაქვთ გემის აგენტებს დოკუმენტები, თქვენ წარმოიდგინეთ რა დროსთან შეიძლება იყოს კავშირი და მეორე როდესაც უკვე სისტემაში ატვირთავენ. ანუ ახლა ჩვენ ვხედავთ ერთის მხრივ ინვესტიცია, მეორეს მხრივ ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს პარტნიორებთან კომუნიკაციას და აგრეთვე საზღვაო სერვისებითაც ვფიქრობთ რომ გემის დაყოვნების დროის შემცირება უკვე ჩვენ გემის ღუზაზე დგომიდანაც დავიწყოთ და ჯამში ჩვენ კიდევ მივიღებთ შესაძლებლობას რომ 2026 წელს უფრო გავზარდოთ ჩვენი წლიური სიმძლავრე. ხოლო წარმატებაში მინდა რომ გისურვოთ აი ამ ნაწილში, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ფოთსპორტი არ არის მხოლოდ ფოთსპორტი, ეს ყველა ეს ტვირთი და გადმომისამართებული ტვირთები ქვეყნის ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ ამიტომაც ვამბობ ამას. გლობალურად არსებული პოლიტიკური თუ ეკონომიკური მდგომარეობა რა მომავალს უწინასწარმეტყველებს საპორტო ინდუსტრიას და მთლიანობაში ჩვენს დერეფანს რა ვარაუდები გაქვთ, რამდენად შესაძლებელია რომ კიდევ უფრო მეტი ტვირთის გადმომისამართება მოხდეს ამ დერეფანში? ერთის მხრივ გადმომისამართება იყო განმაპირობებელი, მაგრამ აგრეთვე ჩვენ როდესაც ანალიზს ვაკეთებთ, დადებითი ფაქტორი არის აგრეთვე კონტეინერიზაცია იზრდება.
რაც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. არის ტვირთი სახეობები, რომლებიც იყო მხოლოდ სავაგონო, მხოლოდ საავტომობილო გზით გადაიზიდებოდა. ახლა ჩვენ ვატყობთ, რომ კონტეინერიზაცია იზრდება, რადგან ჩვენ რაღაც, როდესაც შედარებას ვაკეთებთ, ერთი პერიოდი იყო საკმაოდ დიდი გავლენა ჰქონდა მსუბუქი ავტომობილები დატვირთულ კონტეინერს. ახლა ვთქვათ, მისი ზრდა შეიძლება დაახლოებით 2%-მდე იყოს, მაგრამ საბოლოო ზრდა აგერ 17% არის, ხო? როდესაც ვაკეთებთ ანალიზს, დადებითი ფაქტორი არის, რომ კონტეინერიზაცია იზრდება, ანუ თვითონ შეგნება ბიზნესის, რომ არის შესაძლებლობა ისეთი ტვირთების კონტეინერიზაციას განხორციელდეს, რაც თქვა ისტორიულად არ დადიოდა კონტეინერით. ამიტომ ეს შეიძლება ითქვას, რომ უფრო მეტად სტიმულს გვაძლევს ჩვენს, რომ უკვე საკონტეინერო სიმძლავრეები გავზარდოთ. და ანუ რა დენად მზად არის ბიზნესი, რომ დავუშვათ აი ამ ნაწილში წამოყვეთ. ბიზნესი ერთის მხრივ გადაეწყო, აგრეთვე პოპულარიზაცია მიდის თვითონ საკონტეინერო გადაზიდვების. თქვენ ნახეთ, რომ ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით მიმავალი კონტეინერებიც კი მივიღეთ ჩვენ. ხო, შეიძლება ეს არ იყოს დიდი მოცულობა, დაახლოებით 1.300.000, 1.500.000 ტეუნდეა საუბარი, რაც ჭილობით დერეფნით გადაიზიდება, მაგრამ ჩვენთანაც უკვე 35%-იანი ზრდა არის, იყო პერიოდი 50%-იანი ზრდასაც მიაღწია, რაოდენობით შეიძლება არ იყოს, მაგრამ პროცენტულად უკვე დიდი არის ეს და წინა წელთან შედარებით. თვითონ ეს დერეფანი იძენს როგორც ერთ-ერთ სტაბილური დერეფნის სახეს. ახლა უკვე საჭირო არის, რომ განვითარდეს და უკვე დერეფნის, როგორც ასეთი ერთიანის და არა მხოლოდ თქვა ნავსადგურის, დერეფნის გამტარუნარიანობა გაიზარდოს და აქ იყოს ინფრასტრუქტურულიც და აგრეთვე თქვა აქ ბიზნეს მოდელიც შეიცვალოს და მეტი კერძო კომპანია იყოს ჩართული. რა პრობლემას ქმნის, რომ ეს მთლიანობაში არ არის ყოველ შემთხვევაში ასე დანახული, როგორც ახლა თქვენ აღწერეთ და რამდენად რა მოცულობის ტვირთს გვაკარგვინებს ის, რომ დავუშვათ მათ შორის არ არის სათანადო ინფრასტრუქტურა ამ არეალში იმისთვის, რომ რაც შეიძლება პირობითად მოხერხდეს არა მხოლოდ დავუშვათ ტვირთების გატარება, არამედ მათ შორის ტვირთების გაჩერება, რომელიც დამატებითი შემოსავალი შეიძლება გახდეს ქართული ეკონომიკისთვის. იყო პერიოდი, დაახლოებით ესე 5 წლის წინანდელი პერიოდი რო ავიღოთ, უფრო პოლიტიკური იყო. ყველა სახელმწიფო რაღაც უფრო თავის სახელმწიფო ოპერატორზე იყო უფრო ფოკუსირებული და არა ვთქვათ ერთიან როგორც დერეფანზე. მას შემდეგ უკვე შეიცვალა მიდგომა ერთიან ოპერატორზეც კი არის უკვე საუბარი, რომელიც შეიქმნა, მაგრამ ჯერ ვერ ოპერირებს ისეთი სიმძლავრით, როგორც არის ეს არის შუა დერეფანში ერთი სარკინიგზო ოპერატორი. მას ახლავს დადებითი და უარყოფითი მხარეებიც, მაგრამ პროცესი იძლევა აგრეთვე ინფრასტრუქტურის მხრივ. ყაზახეთი ჩინეთის საზღვარზე ტერმინალების რაოდენობა იზრდება, სიმძლავრეები იზრდება, კურიკის პორტში განხორციელება. აგრეთვე ინვესტიცია ბაქოს პორტი არის საკმაოდ აქტიური და აზერბაიჯანი საკმაოდ აქტიური არის. საქართველოში თქვენს რო დასრულდა სულ რამოდენიმე კვირის წინ იყო პრეზენტაცია, ეს არის რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი, ანუ გაიზარდა გამტარუნარიანობა. აგრეთვე საავტომობილო გზის მონაკვეთები რაც იყო, რამდენიმე მონაკვეთი გაიხსნა და რაც აგრეთვე გამტარუნარიანობას ზრდის, ახლა დარჩა ნავსადგური. ნავსადგურების მხრივ სერიოზული ჩამორჩენა გვაქვს ჩვენ საქართველოს და ეს ყურადსაღები არის ჩემი აზრით. და მოდი მივიკითხვა ყველა თქვენ სტუმრობაზე, რა ეტაპზეა და როდი შეიძლება დავუშვათ მიიღოთ პასუხი, მათ შორის თუნდაც არა ნავსადგურის გაფართოების გეგმაზე. საინტერესო არის და რა არის ერთი და იგივე შეიძლება გამოგვდის ჩვენ, მაგრამ როდესაც დამოკიდებული არის მეორე მხარეზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით კვლავ. მაგრამ მას შემდეგ რაც გავიდა უკვე რამდენი წელი, 2 წელიწადზე მეტი გავიდა, იმიტომაც ვახსენე, რომ ჩვენ უკვე ფოკუსირებას, თქვა 2026 წელს ვახორციელებთ არსებული პორტის ფარგლებში როგორ განვახორციელოთ, თქვათ სიმძლავრის ზრდა, იმიტომ რომ ვერ დაველოდებით ჩვენ იმ პროექტს და ახლა ფოკუსირდებით უკვე 2026 წელზე, როგორც მოკლევადიან დაგეგმარებაზე, რომ ჩვენ უნდა მოვემსახუროთ როგორც სამხრეთ კავკასიას, აგრეთვე ცენტრალურ აზიას. ჩვენ საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა გვაქვს და ეხლა მომავლის პროექტს ვერ დაველოდებით რა. თავისთავად, თუმცა მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს ამ მოცემულობით? ჯერჯერობით, რაც პაუზა არის აღებული და ჩვენ მქონდა შეხვედრა მინისტრის მოადგილესთან ეკონომიკის გრადი განვითარების რომელიც საზღვაო ინდუსტრიას კარგად იცნობს, თამარ იოსელიანთან. საზღვაო ინდუსტრიასაც ძალიან კარგად იცნობს, ჩვენს ნავსადგურს იცნობს და ჩვენ ერთ-ერთი მხარდამჭერი იყო და არის და ფიქრობთ რომ გაგრძელდება.
ვფიქრობთ, რომ გაგრძელდება, რაღაც პერიოდი დასჭირდებათ მათაც და კი ბატონო. და ჩვენი საუბრის ბოლოს აუცილებლად მინდა თქვენ რადგან ახსენეთ ბაქოს პორტი ძალიან აქტიურია და ყველა ვხედავთ ამას. ვართ ისეთ რეგიონში, სადაც აზერბაიჯანი, თურქეთი ძალიან აქტიურები არიან და თან გვაქვს ამბიცია, რომ ჩვენ აზიიდან წამოსული ტვირთი უნდა მივიტანოთ ევროპაში და ეს ყველაფერი სწორედ საქართველოს გავლით უნდა მოხდეს. რეალურად რამდენად პერსპექტიულად გამოიყურება კვლავაც ეს ამბიცია? თუ ეს ამბიცია ჯერ ისე მხოლოდ განაცხადის დონეზეა? ამბიცია სერიოზული არის. ქართული პორტების გადმოსახედიდან ვსაუბრობ და ქართული პორტების პერსპექტივიდან ვსაუბრობ ამას. დავიწყოთ იმით, რომ ზოგადად თვითონ ეს ამბიცია, რასაც შეეხება შუა დერეფნის განვითარება და გაძლიერება, არის საკმაოდ რეალური, რადგან რამოდენიმე წლის წინ ცენტრალური აზიის ქვეყნები მხოლოდ მომხმარებლები იყვნენ პროდუქციის და იმპორტზე იყვნენ დამოკიდებულები. მას შემდეგ მათ გადამამუშავებელი ქარხნების სიმძლავრეები სრულად შეიძლება ვერ დატვირთეს ჯერ, მაგრამ წარმოიდგინეთ ეს კიდევ ჩვენი შესაძლებლობაა, როდესაც სრულად დაიტვირთება უკვე სერიოზულ ექსპორტზე არიან გასულები. ამ ექსპორტს ჩვენ უკვე ვერ უმკლავდებით. იყო პერიოდი 2022 წლის მეორე ნახევარში, რომ სერიოზული ვიზიტები განხორციელდა სამთავრობო დონეზე, იმდენად საჭირო იყო ჩვენი დერეფანში გადმომისამართება ტვირთების, მაგრამ ჩვენ უმეტეს ნაწილის მომსახურება ვერ შევძელით. ანუ ერთის მხრივ უკვე დაიკარგა რაღაც შესაძლებლობა, მაგრამ მეორეს მხრივ რაც შეეხება ჩვენი პორტების პერსპექტივას, ხო, იმდენი ხანი გაგრძელდა ეს პროექტები, რომ ვთქვათ, არ ხორციელდება, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აზერბაიჯანი, რომელსაც აქვს იმაზე მეტი ამბიცია, ვთქვათ, ხო, რომ გარკვეული ქვეყნები არსებობს აქვს ამბიცია, მაგრამ აზერბაიჯანს სერიოზული ამბიცია აქვს და შესაძლებლობაც აქვს ამის. უკვე აზერბაიჯანმა დაიწყო საქართველოს ალტერნატივის ძიება და თქვენ ნახეთ, ხომ, ერთის მხრივ ეს არის ზანგეზური, მაგრამ აგრეთვე ზანგეზური შეიძლება მომავლის პროექტი იყოს, მაგრამ უკვე სომხეთის გავლით თურქეთთან დაკავშირებაზეა საუბარი და სატესტო ტვირთები უკვე მოძრაობს და ჩვენ არ გვექნება მხოლოდ ის, რომ თქვა ზანგეზურს ველოდებით და ეს იყო ისტორიულად წლების განმავლობაში იყო საუბარი, მაგრამ არასოდეს არ ყოფილა აქტიური. ხო, ახლა ზანგეზურიც გააქტიურდა, მაგრამ აგრეთვე აზერბაიჯანის დაკავშირება თურქეთთან სომხეთის გავლით ჩემთვის მოკლევადიან პერიოდში ეს უფრო ყურადსაღები არის და რაც პორტებზეც შეიძლება აისახოს მომავალში. კი ბატონო, ამიტომ რაც შეიძლება მეტად უნდა დაჩქარდეს ეს პროცესები, რაც საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებას ეხება. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და რა თქმა უნდა, კვლავაც სიამოვნებით გიმას ვინძლევთ ბიზნეს პარტნიორის ეთერში ზვია ჩხარტიშვილი საუბრობდა.